შემოსავლები სამსახურის მიერ აღმოჩენილი 2200 ბოთლი ფალსიფიცირებული არაყი ნორიოს ნაგავსაყრელზე გაანადგურეს. საქონელი საქართველოში სომხეთიდან შემოვიდა. საბაჟო დეპარტამენტის თანამშრომელთა მიერ ტვირთი 10 სამუშაო დღე შეაჩერეს. ფაქტის შესახებ, როგორც სასაქონლო ნიშნის უფლების, ასევე საქონლის მფლობელებს ეცნობა. მოხდა შეთანხმება, რომ საქონლის მფლობელი უარს აცხადებს შეჩერებულ საქონელზე. საქონელი განადგურდა სასაქონლო ნიშნით მფლობელის ხარჯით და შემოსავლების სამსახურის ზედამხედველობით. Компанияс ქვეყანაში 3942 დოლარის ღირებულების არაყი შემოქონდა. შემოსავლების სამსახურის ზედამხედველობით განადგურდება კონტრაფაქციული ტვირთი, რომელიც საქართველოში სომხეთიდან შემოვიდა. ტვირთი ნადგურდება იმპორტიორი კომპანიის ხარჯითა და პასუხისგებლობით. ფაქტის შესახებ, 17 ივლისს, როდესაც ტვირთმა გადმოკვეთა საქართველოს საბაჟო საზღვარი, ეცნობა, როგორც სასაქონლო ნიშნის მფლობელ კომპანიას, ასევე იმპორტიორ კომპანიას. ტვირთი კანონის შესაბამისად შეჩერებულ იქნა საბაჟოზე. დღეს სწორედ განადგურდება ეს ტვირთი.